გლდანის მერვე პენიტენციური დაწესებულებიდან კლინიკა ვივამედში მრავლობითი დაზიანებებით შეყვანილი პატიმარი იოსებ გორგაძე სამთვიანი მკურნალობის შემდეგ გარდაიცვალა. გორგაძის ოჯახის წევრებსა და ადვოკატს აქვთ ეჭვი, რომ პატიმარს ციხეში სასტიკად სცემეს. ადვოკატ მუხრან ღურწკაიას თქმით, იოსებ გორგაძეს თავისა და სახის მიდამოებში რამდენიმე ათეული დაზიანება აღენიშნებოდა. პენიტენციური სამსახური კი მისი თქმით ამტკიცებდა, რომ დიაგნოზი ინსულტი იყო. ვივამედის 23 იანვრის ცნობის თანახმად პატიმარს პოლიტრავმა და მრავლობითი დაზიანებები აღენიშნებოდა. ნომერ მერვე დაწესებულებამ, როდესაც ვივამედში შეიყვანა იოსებ გორგაძე, შეიყვანა ინსულტის ნიშნებით. შემდეგ უკვე ვივამედის კლინიკამ გასცა შესაბამისი დოკუმენტაცია, ფორმაციები და სამედიცინო ისტორია, სადაც ინსულტი არ არის მოხსენიებული საერთოდ. მას ჰქონდა თავის და სახის ძვლების მრავლობითი მოტეხილობები. ვინც ეს საზარელი ფაქტი ჩაიდინა, იმ ადამიანებს ხელს აფარებენ. ეს არის ფაქტი, რომ გამოძიებას ჯერჯერობით არაფერი არ დაუდგენია ფაქტთან დაკავშირებით. ის კი არა მუშაობენ იმ ვერსიაზე, რომ სავარაუდოდ ეს ადამიანი წაიქცა საპირფარეშოს შესვლის დროს და მიიღო გარკვეული დაზიანებები. წარმოუდგენელია სახის მიდამოში დაახლოებით 30 მოტეხილობა ჰქონდეს ადამიანის სიმაღლიდან ვარდნის შედეგად. გარდაცვლილი პატიმრის ძმა შოთა გორგაძე ინტერპრეს ნიუსთან ინტერვიუში ამტკიცებს, რომ იოსებ გორგაძეს გლდანის მერვე პენიტენციურ დაწესებულებაში ციხის თანამშრომლებმა სცემეს. მისი თქმით, დამოუკიდებელი ექსპერტიზით ბათილდება მომხდარის შესახებ გავრცელებული ვერსია თითქოს პატიმარმა დაზიანებები დაცემის შედეგად მიიღო. რა თქმა უნდა, სცემეს, ეს არის ორგანიზებული დანაშაული, ეს ერთი ადამიანის გაკეთებული არ არის. ამ საქმეში ბევრი ადამიანია ჩართული. ვიდეო კადრები ჩაჭრილია. ამას პატიმარი ვერ გააკეთებდა, ეს პროფესიონალი ადამიანის გაკეთებულია. ეჭვი არ მაქვს, დანამდვილებით ვიცი, რომ ეს პენიტენციური დაწესებულების თანამშრომლებმა გააკეთეს. მე პენიტენციური სამსახურის განცხადებას არ გავცნობი ვარ, მაგრამ გავეცანი კერძო ექსპერტიზის დასკვნასა და ვივამედის, რომ შესაძლებელია ერთი დაცემით 27 მოტეხილობის მიღება თავის არეში. ეს არის სასაცილო და დაუჯერებელი. 2 წლის ბავშვიც რომ არ დაიჯერებს. დაწერილი სცენარია თითქოს ერთი დაცემით 27 მოტეხილობა მიიღო თავის არეში. ჩვენი ექსპერტიზა ამბობს, რომ ამ ტრავმების მიღება ერთი დაცემით შეუძლებელია. სამართლიანობის აღდგენასა და გამოძიებას მოვითხოვთ. ვივამედის კლინიკური დირექტორი ზურაბ ჩხაიძე მედიასთან ამბობს, რომ პატიმარი იოსებ გორგაძე კლინიკაში 23 იანვარს მიიყვანეს. მისი დიაგნოზი იყო მრავლობითი დაზიანება პოლიტრავმა თავის ტვინის დაზიანებით. ჩაუტარდა აუცილებელი და საჭირო სამკურნალო ღონისძიებები, თუმცა პაციენტის გადარჩენა ვერ მოხერხდა. თემასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს სპეციალური პენიტენციური სამსახური. უწყების მტკიცებით, ადამიანურ ტრაგედიას ცალკეული მედია საშუალებები პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებენ. რაც შეეხება თავად ფაქტს, პენიტენციური სამსახური წერს, რომ დაწესებულებაში შესახლების დღიდან ბრალდებული სამედიცინო პერსონალის მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებოდა. მისი მდგომარეობა კი 23 იანვარს გაუარესდა. უწყება განცხადებაში არ წერს, რამ გამოიწვია პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება, თუმცა ამბობს, რომ მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ჩხუბისა და ძალადობის ფაქტი არ დასტურდება. ბრალდებულ იოსებ გორგაძესთან მის უფლებადამცველს დაწესებულებაში ყოფნის სრული პერიოდის განმავლობაში პენიტენციური სამსახურის და მერვე დაწესებულების ადმინისტრაციის მიმართ რაიმე სახის საჩივარი ბრალდებულის უფლებების დარღვევის შესახებ არ დაუფიქსირებიათ. როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, 2025 წლის 23 იანვარს ბრალდებული იოსებ გორგაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდა. დაწესებულების ადმინისტრაციამ ყისერად გამოიძახა 112 სასწრაფო დახმარების სამედიცინო ბრიგადა, რომელმაც ბრალდებული სამოქალაქო სექტორის მულტიპროფილურ სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანა. იუსტიციის სამინისტრო და სპეციალური პენიტენციური სამსახური აქტიურ კომუნიკაციაში იმყოფება ბრალდებულის ოჯახთან და სახალხო დამცველის აპარატთან. ამასთანავე იუსტიციის სამინისტრო მზადყოფნას გამოთქვამს ბრალდებულის ოჯახის წევრებს, მის უფლებადამცველებს მიაწოდოს კანონით განსაზღვრული ნებისმიერი ინფორმაცია გამოძიების ეფექტიანად და სრულყოფილად წარმართვის ინტერესების გათვალისწინებით. მომხდართან დაკავშირებით სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა გამოძიება სამსახურებრივი გულგრილობის მუხლით დაიწყო, რამაც ადამიანის გარდაცვალება გამოიწვია. გარდაცვალების მიზეზების გამოკვეთისა და შეფასების მიზნით შემთხვევის სრულფასოვან შესწავლას აანონსებს სახალხო დამცველიც. გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ სახალხო დამცველის აპარატმა შეისწავლა რელევანტური ინფორმაცია და საკანთან არსებული დერეფნის ვიდეო ჩანაწერები. გაირკვა, რომ უშუალოდ საკანში ვიდეო მეთვალყურეობა არ მიმდინარეობდა. გარდაცვლილი პატიმრის საქმეს დღეს ბრიფინგით გამოეხმაურა ლელო ძლიერი საქართველოს წევრი ლევან სამუშია. მისი თქმით, ჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ თვეების განმავლობაში საქმის ჩაფარცხვას ცდილობდნენ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი მოითხოვს გასაჯაროვდეს საქმის მასალები და ასევე მიენიჭოს დაზარალებული სტატუსი გარდაცვლილის ოჯახს, რათა მათ შეძლონ საქმის მასალების გაცნობა და შუამდგომლობების დაყენება. გამოძიებულია თუ არა იმასთან დაკავშირებით საკითხი, რომ თავდაპირველად ადამიანს დაუსვეს სავარაუდოდ სრულ განზრახ დიაგნოზი, ეს არის ინსულტთან დაკავშირებით და შემდგომ როგორც იყვება გარდაცვლილ ადამიანს ქონდა არაერთი დაზიანება, ფუძისძვლის მოტეხილობა, მრავლობითი მოტეხილობები, დაჟეჟილობები, არის თუ არა დაკითხული ეს ადამიანი, რომელმაც სავარაუდოდ განზრახ გაღწა პირველი
ცრუ დიაგნოზი ამ შემთხვევაში იყო თუ არა აქამდე ცნობილი დაზარალებულად და შემდგომ დაზარალების უფლება მონაცვლეთ უკვე ოჯახის წევრები და თუ ეს ასე არ არის ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე რომ მიმდინარეობს სავარაუდოდ საქმის ჩაფარცხვა სახალხო დამცველმა უნდა გასცეს პასუხი დეტალურად შესწავლილი იქნა თუ არა ციხის პერიმეტრი, დეტალურად დათვალიერებული იქნა თუ არა კამერები და ამ კამერების დათვალიერების შედეგად რა იქნა აღმოჩენილი? საუბარი იმაზე, რომ თითქოს შესაძლოა ეს ადამიანი წაიქცა და ასე შემდგომ, ეს წარსული წლების პრაქტიკაა და კარგად გვახსოვს და კარგად გინახავს, როგორც ცდილობდნენ დანაშაულის დაფარვას. იოსებ გორგაძე კლდანის მერვე დაწესებულებაში 2024 წლის ოქტომბერში მომხდარი ავარიის შემდეგ მოათავსეს. ავარიას 4 ადამიანი ემსხვერპლა. მას აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა ჰქონდა შეფარდებული.